ქალ ბატონებო, დადგა ნანატრი ორშაბათი. რა ორშაბათი, კაცო? 4 შაბათი ჩემო ძვირფასებო და ორშაბათის ნაცვლად დღევანდელ დღეს ორშაბათს თქვენი მონომორჩილი ლაშა რამიშვილი წარდგება თქვენს წინაშე და საოცარ არაჩვეულებრივ ხალხთან ერთად, ნუ გადაცემაში რაღა თქმა უნდა, რომელსაც პირობითი სახელი ქვია ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, ღვინო დოდოგი ქალები, ვაი და მიდგა დარდები, აი ესეთ საოცარ ფანტასტიკურ ხალხს წარმოგიდგენთ, რომელსაც თქვენ ძალიან ძალიან კარგად იცნობთ და ერთ-ერთი მადგანი ბატონებო და ქალბატონებო თვით ჭაბუკა ამირანაშვილია და ჯგუფი შარა ჩვენს ეთერში. მოგესალმებით კეთილო ხალხო. გამარჯობა, გამარჯობა. როგორ ახარ ჩემო ჭაბუკა? კარგად. ძალიან კარგად. მე მიხარია რომ ხარ ჩვენთან ერთად და რაც ყველაზე მთავარია, ნუ ჭაბუკასთან ერთად ყოველთვის ისეთი, ესე ვიტყვი, ჟარგონულად ვიტყოდი, ისეთი состаვებია ხოლმე, რომლებიც აი ესე ცეცხლსანთებენ სცენაზე და საოცარ ენერგიას აფრქვევენ, არა მარტო მეცეცხლეები. მეცეცხლეები. მეზარბაზნეები, ხას მეზარბაზნეები, ჯგუფი შარა ლომები, რომლებიც აი ხა ჩვენთან მოვიდნენ. აბა ბიჭებო, როგორ ახარ? ხო ხართ კარგად? მადლობ თავად როგორ ძანდი. დარტყმის ჭამას მის ხასიათზე. აუ თქვენ ძალეთ. მითხარით მე ვიცი რომ თქვენ აი ესე გაერთიანდით ჭაბუკას ფრთის ქვეშ. ესე ვიტყოდი რა, თუ რა თქმა უნდა არ დამძრახავთ. მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს ჭაბუკას გვერდში და მისი ურთიერთობიდან გამომდინარე ძალიან დიდი ენერგია შეუძენია, გამოცდილება შეუძენია და ყველაზე მთავარია მეგობარი შეუძენიათ, რომელიც მთელი ცხოვრება ესე გვერდზე უდგას. ჭაბუ, როგორ მონახე ეს ხალხი? ნუ ერთშენიერ დღეს რაღაც ზარი იყო და მთხოვეს ბიჭებმა რომ შეხვედრილიყავით, რაღაც უნდათ ახალგაზრდები არიან, უნდათ გართობა, ცეკვა, თამაში, როგორც არის და საქმის კეთება. საქმის კეთება, რა თქმა უნდა, და ნახე ბიჭები, გავიცანი, შევხედე და მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი ბიჭები არიან მუსიკალურადაც და ისეც კეიფში და დუბში. ხო, ყველაზე მთავარია რომ ჩვენმა მსმენელმა ეს ძალიან კარგად იცის რომ ძალიან მაგარი და ძალიან კარგი ბიჭები არიან. შემოქმედებითად დატვირთულები არიან, ნუ რახან შენთან ერთად არიან, ესე იგი უფრო დატვირთულები არიან. ბიჭები საკმაოდ განათლებული ბიჭები არიან მუსიკალურად, მინდა გითხრათ, და დატვირთულებიც არიან თავისი საქმით, მაგრამ ჩემთან უკვე სხვა რაღაცეებია საჭირო. ანუ იყო საჭირო ის რომ პროექტია გასაკეთებელი, უბრალოდ უკვე 60-70% უკვე პროექტი არის არსებობს, ფინალში ვართ უკვე და დახვეწა და ამ ყველაფრის გატანა დიდ სცენაზე. და დიდასპარეზზე. დიდასპარეზზე, რა თქმა უნდა, და მე მგონი ყველაფერი კარგად მიდის. ჭაბუ, მე მესმის რომ აი ეს უფრო შენ ცესხლი გიზიდავს ასეთ ხალხში. ძალიან ბევრი კოლექტივი, რომელიც ჩვენთან ერთად მუშაობდა, უკვე საკმაოდ ღრუბლებში დაფრინავენ, მაგრამ ის კი არიციან, რომ უნდა გააგრძელოს ჩვენთან ურთიერთობა და უნდა იყვნენ სულ. იმიტომ რომ ჯერ ესეთი ბევრს სწავლობენ, მე ვარ ესეთი ძალიან მაგარი მენეჯერი ხარ, პროდიუსერი, ავტორ-შემსრულებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ბიჭებმა რამდენად მოერგნენ შენს ამბავს და რამდენად მიდიხართ წინ, რა თქმა უნდა, საქმის კეთებისკენ. ნუ ახლა ლაშა მოგეხსენება, ეგ ისეთი საქმეა, შოუ ბიზნესი, ძალიან სერიოზული საქმეა და სიფრთხილე უნდა. ნამდვილად. ყოველი შემთხვევისთვის თავს ვიკავებთ რაღაცეებზე და მივდივართ ძალიან ნელა, იმიტომ რომ რაღაც გზები და რაღაც გამოცდილებები მე მიღებული მაქვს უკვე და ვიცი რა როგორ რანაირად და ვისთვის და რისთვის ესეც. ბიჭებში ინტერესი გამოიწვია, ჩემი ინტერესი მონაცემებმა. უპირველეს ყოვლისა ეს არის ქართული სიმღერის მონაცემები და მეორე არის ის, რომ აქვთ ძალიან დიდი სურვილი. საერთოდ ადამიანი შეიძლება იყოს ნიჭიერი, მაგრამ ზერელეთ უყურებდეს ამას. ძალიან ბევრი მუსიკოსი შემხვდა ესეთი სამწუხაროდ ჩემ ცხოვრებაში. ამიტომ გადავწყვიტე რომ სერიოზულად ჩავება ამ ბიჭებთან და პლუს მე მაძლევს პრივილეგიას ის საკითხი რომ ბიჭები განათლებულები არიან, იციან ქართული სიმღერა, ქართული მუსიკა და ეს პრობლემა მე არ მაქვს და მაძლევს უფრო დიდ საშუალებებს მომავალში და მომავლისთვის როგორც შოუ ბიზნესისთვის გამოვიყენო ეს ბიჭები სცენაზე უფრო მკვეთრად და უფრო მასშტაბურად. გასაგებია.
აი რამდენად მერი სიტყვა მინდა. მესმის რომ ქართული ფოლკლორი გაყიდვადია საზღვარგარეთ. ეს ძირითადი ხაზი უკვე შენ, ნუ საქართველოში ერთ-ერთი პირველი ხარ, ვისაც აღებული აქვს. და საკმაოდ პროდუქტიული ხაზია. რამდენადაც, ნუ აი ეს სიტყვა რასაც მოიცავს, შოუ ბიზნესი. აქედან საკმაოდ დიდი გამოხმაურება აქვს შენს მიერ აი აგორებულ პროექტებს. მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გასტროლი უკვე იგეგმება. ძალიან ბევრი მოლაპარაკება კება გახშენ საზღვარგარეთთან და მაინტერესებს მარტო ქართული ფოლკლორით აუცილებლად თუ სინთეზი იქნება აუცილებლად სინთეზი ჩვენ რასაც ვაკეთებთ უკვე ახლა ის შემდეგ სიმღერაში გამოჩნდება ეს სინთეზები რა როგორ ანაირად საქმე რაშია საქმე იმაშია რომ აუცილებლად უნდა იყოს ქართული ეს არის ჩემი პრინციპი და ეს პრინციპი სხვათაშორის გამართლებული არის იმიტომ რომ მოთხოვნაც არ ეწყინებათ ჩემს ესტრადის მეგობრებს ესტრადა მოდის იქედან. ნამდვილად. და ეს რაც ჩვენ მიგვაქვს მოდის აქედან. ანუ თავაწეული ლაღათ მივდივარ და მიმაქვს ჩემი მუსიკა. ანუ ჩემს ვეძახი მე ქართულს, ხალხურსაც და ჩვენ გაკეთებულსაც. ეს გამოცდილებაც მივიღე და მე ზუსტად და კონკრეტულად რო გითხრა შემოლაშა უკვე ვიცი რა გემოვნება აქვთ იმათ და რა სითხოვენ. ჩვენგან რა სითხოვენ. და ის ძარღვი, ის განათლება, ის აი ჯიშ ხმარობთ ხოლმე ჩვენ ეს კარგად ჟღერს ქართულად ეს სიტყვა. რა ენერგიასაც ტოვებს ცხოვრებაშიც. ეს გადადის სცენაზე და მე ამ სცენაზე იწამლება ეს მსმენელი ხალხი და ისეთივე უნდა გახდნენ და ამის არის სცენაზე ამოგიხდნენ ხოლმე. მე მგონი ეს სუდი არ არის განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ახლა მოდიან ამ ცხოვრებაში და შედიან იმ საქმეში, რასაც აკეთებენ, ლაპარაკი მაქვს ბიჭებზე. ეს იქნება ძალიან კარგი გაკვეთილები ბიჭებისთვის და ისინი დარწმუნდებიან, რომ მართლა განსხვავდებიან სხვებისაგან და იმ საქმეს, რასაც აკეთებენ, ეს საქმე იქნება ამათვის მომგებია. თუნდაც იმიტომ, რომ ამ სიმაღლე პირველი ხმაყავით. კი. ხო, იმიტომ რომ ძალიან ნიშვიათია. ტემბრი გულისხმეთ ალბათ, ხო? ტემბრი, ხო. არა, რა ხო, პირველი ხმაა, კაცო, და მაშარე, რა თქმა უნდა, აუცხება. ჭაბუ, მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი გასტროლი იგეგმება. მე ვიცი, რომ კონკრეტულად ჩვენ საუბარი არ გიყვარს წინასწარ, რომ აი როგორ და რანაირად, მაგრამ პატარა მარცვალს ხوار ჩაგვიგდებდი მაინც. რატომაც არა, ეხლა ჩვენ უკვე გეგმავთ გასვლებს, მაისის თვიდან ჩვენ დაგვეწყება გასვლები. პირველი გასვლები იქნება ევროპაში. იგეგმება რამოდენიმე კონცერტი სხვადასხვა ქვეყანაში. შემდგომში, ესე იგი, ზაფხულში ჩვენ გვექნება გასვლა რამოდენიმე გასვლა რუსეთში. და სექტემბერი, ოქტომბერი დაუცხობთ ძალიან დიდ ქვეყანას, ეს არის ტური ჩინეთში. ჩვენთან იყვნენ ახლა ჩამოსულები ორჯერ უკვე პროდიუსერები სხვა ქვეყნიდან და ნახეს მასალა, ანუ დავარწმუნეთ იმაში, რომ ღირებული საქმეა. ღირებული საქმეა, ნახვა უნდა და თან ახალი ჯგუფის ჩემის და აინტერესებდა და მივიღეთ ის, რაც გვინდოდა. ეხლა ჩვენზე არის ყველაფერი დამოკიდებული, ისე რომ ბიჭებს ძალიან ბევრი სამუშაო აქვს წინ და ძალიან დიდი გასროლები ელოდებათ. და ძალიან მაგარი მენტორი. რა თქმა უნდა. ყოველი რეპეტიცია არის ჩვენთვის შესწავლის პროცესი და სწავლობთ, ვიზრდებით ყველანაირად, თქმა უნდა, მუსიკალურადაც, ცხოვრებასაც სწავლობთ და აბსოლუტურად ყველანაირი გამოცდილებას. ყველაზე მთავარი მინდა შეგეკითხო, ერთობლივად თუ არის რაიმე, აი ვთქვათ, ჭაბუკაც რო ამ ბავშია ჩაბმული, ნუ აი ინსტრუმენტალურად ინსტრუმენტალურად მე გეტყვი ახლა გულახდილად ერთხელაც. აი წავიდა. მე არ მიდოდა ამ თემაზე ლაპარაკი, მაგრამ რახან ჯანდაბას მაგის დედაცვათი როი შეგენაცვალოთ. ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი ძალიან მთხოვს, რომ აი ამ ესეთ ბიჭებთან, აი ესეთ ჟღერადობაში, თავის ვოკალით, თავისი ხალხური ინსტრუმენტებით
გავაჟღერო და გავიხსენო ახალგაზრდობა, ანუ საქსაფონზე ალაპარაკი და მე გადავწყვიტე რომ გავაკეთებ აუცილებლად როგორც კი გავაკეთებთ აუცილებლად შეგატყობიებთ და პრემიერასაც გავაკეთებ. ჩემთან მარტო მამხოლოდ და მხოლოდ ჩემთან. კარგი. ძალიან კარგი, ძალიან მიხარია ეს ყველაფერი. სანამ გადავიდოდეთ მესამე დასკვნით ეტაპზე, ჩემო ძვირფასო კეთილო ხალხო, მანამდე ჩემთვის მე მესმის რომ შეიძლება ითქვას რომ ძალიან ძალიან ძველია და უფრო ღირებული რაღაცეებიც არის გაკეთებული შენ შემოქმედებაში, მაგრამ მე მინდა რომ ავაჟღერო ეს ჰანგი, რომელიც აი უდიდესი სითბოთი გაქვს შექმნილი შენ და მთელი შენი ენერგია ჩაქსოვილი გაქვს ამ კომპოზიციაში.